ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში შიდაპარტიული დაპირისპირება გრძელდება ლევან ბეჟაშვილის განცხადებით. ნიკა მელია შიდაპარტიულ არჩევნებში მარცხს ვერ ეგუება. მან ასევე ნიკა მელიას მხრიდან გაკეთებულ განცხადებებს ჭორაობა უწოდა და აღნიშნა, რომ მსგავსი განცხადებებით იგი თავს რიცხავს პარტიიდან. ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრი ბაჩო დოლიძე კი აცხადებს, რომ ახალ თავმჯდომარეს პარტიაში მხოლოდ ფორმალური დატვირთვა აქვს და რეალურად პროცესებს ის არ მართავს. სამწუხარო ამ განცხადებების გაკეთების სუბიექტი რობს ვერ ეგუება არჩევნების წაგებას პარტიაში და არჩევნების წაგების დღიდან პრაქტიკულად ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მისივე პარტიის საბოტირებით არის დაკავებული. ვფიქრობ, რომ პარტიისგან გარიცხვის საკითხი ჩვენი მხრიდან ინიცირებული არ იქნება. ყველა ადამიანი ამგვარი ჭორებით და ამგვარი განცხადებებით თავად გამორიცხავს პარტიის წევრობას და ახდენს ამ საერთო ოჯახიდან, პოლიტიკური ოჯახიდან ამორიცხვას. არც სურვილი მაქვს ახლა ლევან ბეჟაშვილის რაღაც ნათქვამებზე კომენტარი ვაკეთო. კონკრეტული ადამიანები მოვიდნენ მიხეილ სააკაშვილის უმოკლეს ვადაში განთავისუფლების დროშით, მაგრამ მეორე დღეს მიხეილ სააკაშვილი დაავიწყდა და რაღაცა ამ სკამებზე რაღაც კანკალებენ. არც ვაპირებ რაღაც პოლემიკაში შესვას განსაკუთრებით ახლა ლევან ხაბეიშვილთან მიმართებაში, ხო, იმიტომ რომ კარგად უნდა გვესმოდეს ლევანის როლი არის მინიმალური ამ ყველაფერში. კატასტროფული შედეგი ექნება ამ კონფიგურაციის ნაციონალურ მოძრაობას. ბევრი ცვლილებების განხორციელება შეიძლება. უბრალოდ ხედავთ მიზანმიმართულ გრევას ნაციონალურ მოძრაობის ამ ტროიკის მხრიდან, ხო? მერაბიშვილ, ადეშუკეზერაშვილს გულისხმობ ამ შემთხვევაში.